ხმანია ზრდ მოიმატა თუ არა პენსია? პენსიონერი არ ვარ შვილზე, არც მაინტერესებს ეგრევე მოიმატა თუ არა. მოიმატა თუ არა პენსია? პენსია არ მოიმატა არაფერი, რა მოიმატა პენსია, მარა. ანუ 10 ლარი მოიმატა? მეტი არა. დოლარს ყურთან მიმართებაში? გაჭირვებული ხალხი ვართ ყველა, დოლარი ძალიან აიწია გენაცვალე. ძალიან ძალიან გვიჭირს ხალხს. სამთავრობამ ხო შეიძლება რომ გააკეთოს რაიმე რა. გაჭირვებულები ვართ და მარტო ხელა დედებმა რა ვქნათ? მარტო ხელები რო ვართ მოხუცები. რა ვქნათ? როგორ შევინახოთ თავი? წამალი ვიყიდოთ. გადასახადი გადავიხადოთ თუ საჭმელი ჭამთ? არა ვიცი, არავინ მყავს პენსიონერი და 10 ლარი კი. მოიმატა. კი. არა. რა თქმა უნდა, არა. მეტი რა ვთქვა? პენსიის მომატებაზე მელაპარაკებით? სასაცილოდ გვიგდებენ დედიკო. 10 ლარით რა უნდა გავაკეთოთ, მითხარი? ჰა? იქ თუ მოემატა სამაგერ სხვა რამე გაძვირდა. კომუნალური მომსახურება როგორი ძვირი გვაქვს? რა უნდა გავაკეთოთ პენსიონერები? ხანა. ჯერ სად მოიმატა? არა. ველოდებით და გამოაცხადე 60 ეხლა 16 წლიდან, მაგრამ უნდა მოგცენ ან მარტში ან აპრილში, რომ აღდგომის დღესასწაულს გენაცვალე და ახალ წელს შეხვდეთ მომატებული პენსიით და არა ერთი წლის შემდეგ. ისე ითქვა დღეს ეს პენსიების მომატება და ნაციონალებმა გააჟღერეს სხვათა შორის და არა ოცნების წარმომადგენლებმა. აუცილებლად უნდა მოიმატოს პენსია, თორე პენსიონერები გამოვალთ აუცილებლად ქუჩაში. აუცილებლად, იმიტომ რომ ფასები კატასტროფულად იზრდება პროდუქტებზე. პირველ რიგში პენსიონერებს უნდა ცენ პატივი. ჩვენ ამას ვიმსახურებთ. თქვენაირი ახალგაზრდა თაობები აღზარდეთ შვილო, ძალიან ბევრი. და რა არის ეს პენსია? ეს პენსიონერი, გასახადები, აი ეს ზამთარი როგორ უნდა გავიტანოთ ახლა? ჩვენ არ ვიცით, ვერ ვთფებით, ჩვენ ტკბილეულობას ვერ ვყიდულობთ, წამლებს ვერ ვყიდულობთ, სრულფასოვნად ვერ ვიკვებებით. ეს საკითხი უნდა გადაწყდეს პირველ რიგში, აი სასრაფო. უმდია ძალიან გულიშვილით მინდა რომ მოიმატოს. არ მოიმატა 10 ლარი მოიმატა დის 10 ლარით რა გავაკეთო? რა გავაკეთო მითხარი? საპონი ვიყიდოს არის წვნილი პური თუ ხმარილი თუ რა და მას მარტო პენსიონერებს სახში ხო გინდა? და იქნება მერე გვეღირსება მაგი? იმათ პენსიები მაინც აქვს და ჩვენი ასაკის ხალხს რო არის პენსიები გვაქვს და არაფერი და საცოდავად რო ვარ სახსრობით პურის ფული რო არა გვაქვს? იმაზე არავინ არ ფიქრობს. პენსია მოიმატა ძალიან უნიშნელოდ 10 ლარი. რა თქმა უნდა, ინფლაცია იმასაც არ უტოლდება, რაც იყო. ყურება. ამას რა უჭირ? თქვენი აზრით მოიმატა თუ არა პენსია? მე არ მაქვს შვილო პენსია და არც ვიცი მოიმატა თუ არა. პენსია სად მოიმატა შვილო? სად არის პენსია მომატებული და დაკნეინებულია ხალხი? 10 ლარი. 10 ლარი რა სამარცხინოა, არაფერს არ მოგვიმატა. მე რა გათქვა? ო. პარლამენტს უთხარ თავისი ხელფასები არ მოუმატონ, ხალხს მოუმატონ. კი ბებო, 10 ლარი. დოლარს ყურთან მიმართებაში? მე დოლართან საქმე არა მაგა. მე ლარებზე ცხოვრობ შვილო. 10 ლარი რა უბედურებაა. 10 ლარი ნორმალური. მარა ხო რა ხოვნის? აი იმიტომ ვზივარ თანაც სერიოზულ სამსახურში, ფიზიკური ქიმიის კათედრა იყო, ქიმიური ელემენტები ვიწამლებოდით, პენსია ნორმალური, ეს არის დახმარება უბრალოდ. პენსია. არავგორი. დავოიბადა, დენი გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა, ეს 10 ლარი არაფერი აღარა. არ მოიმატა შვილო, 10 ლარი რა არის არაფერი? ო 1000 ლარი რა მოიმატა? არაფერი არ მომკმოტები. 10 ლარი რა არის? გიტყობილა გინდა რა პენსია? როდის ეხლა? დიახ, მომატებულია 2012 წელს. დიახი, როგორ არა 10 ლარი?
დოლარის კურსთან მიმართებაში? არა. რა მოიმატა შვილო? 10 ლარი, 1 კაპიკი. რაც არაფერი. მოიმატაო? სად მოიმატა არაფერი მოუმატებიათ ჩემთვის და მე რას ტყუილს თუ ვიტყვი მოიმატა თუ არა და არ მოუმატენი არაფერს. ჯერჯერობით არა. აკრემი თუ ვიდე იქ ოქრო პენსიან ვერც მივატან. როგორ მივატან აბა? სამი წელი მიგლია კიდე და პენსიანი კი მაინც აღარ უშენს ძილეს. ვინ გვაყენებს ამაქანას ძილეს თუ და არავინ არ გვაყენებს. 12 წელი პაზემკაში ვიდექი, ახლა უკვე გადაჩული ვიყავი გაერთიანებულ მუშაობას. ხო და ამდენვალებს ჩავალი, ნიხელა გადასახადი, ვერ ვიხდი 1500 როგორ უნდა გადამეხადა ამდო დოლარმა რა იწია. ვერ ვიხდი დავანებე თავი დაქანს არმაჩერები სიცივეში. აბა კაია, წამის პულის რა აღარ გეკნება მე დაგაცინდები. სანძნელია ცხოვრება. მე არ მომწონს მაგალითად რა ვიცი. კი ბატონო, შეიძლება ნომინალში პენსია 10 ლარით გაიზარდა, თუმცა იმ პოლიტიკის შედეგად, რასაც დღევანდელი ხელისუფლება ატარებს ბოლო 3 წლის განმავლობაში, უშუალოდ პენსიონერს, რა თქმა უნდა, გაუძვირდა ცხოვრება. უშუალოდ ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ 150 ლარს აქვს იგივე მსყიდველობა, რაც ჰქონდა 125 ლარს. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით პენსიონერების ცხოვრება არის უფრო მეტად დამძიმებული. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ მოვედით ინიციატივით, რომ 2016 წელს ნაცვლად იმისა, რომ გაიზარდოს ბიუროკრატიის ხარჯები, ნაცვლად იმისა, რომ იყოს პრემიები და წახალისებები ministrებისთვის და სხვა ჩინოვნიკებისთვის, აღნიშნული თანხა მიმართული იყოს უშუალოდ პენსიონერებისთვის, რომ 2016 წელს პენსია გაიზარდოს 50 ლარით.